საღამოში დობის მეგობრებო. მინდა წარმოდებები გისურვოთ. კლავდაკლავ რა თქმა უნდა. გრძელდება ჩვენი ორშაბათის საღამოები, შეხვედრები პრეზიდენტობის კანდიდატთან. მე ველოდები თქვენს კითხვებს, აქტიურობას იმ თემებზე, რომელიც ყველა ჩვენგანის სადგივარია, მთელი ქვეყნის პრობლემა, უკავშირდება ჩვენს დღევანდელობას, მომავალს და წარსულსაც. დარწმუნებულია, ჩვენი წინაპრები მშვიდად არ არიან საზოგადოებაში იმ ფონზე, რასაც ხედავენ. აი ამ საყოველთაო ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური ქაოსის ფონზე. მომდევნო ორშაბათს და შემდგომ ორშაბათს კიდევ მე მომიწევს ალბათ დიდი ალბათობით ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვაშინგტონსა და ნიუ-იორკში. იქ არის დაგეგმილი საკმაოდ მაღალი რანგის შეხვედრები, რა უდეციებსაც ჩვენი მთავრობა მაგალითად ვერ ახერხებს და ვერცერთი მთავრობის წევრი ვერც მოახერხებს, იმიტომ რომ არ აქვთ არანაირი ავტორიტეტი და არანაირი მიზიდულობა ჩვენს უცხოელ კოლეგებთან. და ეს ორი ორშაბათი უნდა მაპატიოთ. თუმცა მე ყველანაირად ვეცდები, რომ გავაკეთო ჩართვები იქიდანაც, პატარა ტექნიკური საკითხებია გადასაწყვეტი, 100% არ გვიდებით, მაგრამ მაქსიმუმს გავაკეთებ იმისათვის, რომ ჩართვების გზით გავაგრძელოთ ეს ჩვენი დიალოგი, ოღონდ ამჯერად ოკეანის იქიდან აი ამ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სამშობლოს ბედზე. დღეს მოკლედ დიდი დაგადაგა გქონდა მე და ვახო ხუზმიაშვილს, სვაჩორი ძალიან კარგი პიროვნება, მაგრამ ნუ დაქირებული ჟურნალისტია ისიც, როგორც სხვა უამრავი ჟურნალისტები რაქნას თავისი პატრონის ტელევიზიაში მუშაობს, იბერიას ტელევიზიაზეა საუბარი. მიმიწვიეს როგორც ვთქვათ პრეზიდენტობის კანდიდატი და ანონსში გამოიტანეს წინა პლანზე ასეთი ტექსტი, რომ აი პარტია, რომელმაც ბოლო არჩევნებში ბარიერი ვერ გადალახა, მისი ლიდერი კენჭისყრის პრეზიდენტად. ჯერ ერთი ეს არ არის პარტიული არჩევნები, პიროვნული არჩევანია, ხო? მეორეც ისა, ლიბერალური პარტია რომ ყოველთვის ლახავს ბარიერს და მთელი სახელმწიფო მანქანა, მთელი მსხვილი ოლიგარქია, ბანკირები, სპეცსამსახურები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ არჩევნების გაღალბებული შედეგები აისახოს ოქმებში და არ დაგვიშვან ჩვენ ხელისუფლებაში, არ დაგვითმონ ჩვენ საპარლამენტო ტრიბუნას, საიდანაც მათ ძილსა და სიცოცხლეს გამომწარებთ, ეს კარგად იციან. ეს იცის მთელმა საქართველომ და მსოფლიომ, რომ ჩვენ ვიმარჯვებთ და არ გვიშვებენ პარლამენტში. და დარწმუნებულია, ეს კარგად იცოდა ბატონმა ვახო ხუზნიაშვილმაც, იბერიამაც, მაგრამ ეს ტელევიზიაც გახლავთ ჩვეულებრივი ოლიგარქიული სეგმენტი. მისი მეპატრონე ბატონი ოქუაშვილი ომეგა ჯგუფის ხელმძღვანელი, ცნობილი მილიონერი, აჭარის უზენეს საბჭოს დეპუტატი გახდა, რა კავშირი აქვს აჭარასთან, ეს კიდე გაუგებარია გარდა იმისა, რომ ასლანი ბაშიძესთან თავის დროზე პარტნიორობდა და ერთად აკეთებდნენ მილიონებს, ახლა ასლანი გაქცეულია მოსკოვში, ეს აქედან პარტნიორობს. და მისი მეუღლე სანდომენი ქალბატონი პატრიოტ ალიანსის სიით გახდა აი ამ პარტიიდან არჩეული დეპუტატი საქართველოს პარლამენტში. რა თქმა უნდა, სპონსორის როლში მილიონები მიიტანეს ამ პარტიაში, ის ახლა არ არის ჩაწერილი. და რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ოლიგარქიის მტრები ვართ. და შესაბამისად გამოდივართ იმ ოქუაშვილის მტრებით, რომ მოწინააღმდეგეები და ის ყველანაირად ცდილობს თავის ტელევიზიის საშუალებით, აი ესე გავგისწოროს ანგარიში. ახლა იქ ბევრი მტკიცება კი აღარ დაიწყეს ჩვენს უვარგისობაზე, უბრალოდ ჩააწვეთ ეს აი შხამათ, ნუ კობრამ რო გიკბინოს, ახლა ლიტრა შხამი ხო არ არის, აუცილებელი შეგასხას. ერთი წვეთია საკმარის ხო, რომ დაშალოს მთელი უჯრედოვანი და სისხლიროვანი სტრუქტურები. და ზუსტად აი ამ კობრის შხამის მეათეძი არიან გადასულებისი, ჩაარტყავენ თავში და მე რაც გინდა ლაპარაკე, რაც გინდა გადაგებონ თავის მართლების მდგომარეობაში, რომ ეცით მე არა ვარ აკლემი და თქვათ ვარ ანტილოპა რაღაცა ამ დაგვარს. და ამის გამო მე საკმაოდ გაუბრაზდი ბატონ ვახო ხუზმიაშვილს და ჩვენ უბედურობა ის გახლავთ, რომ ვახო კიდე ყველაზე წესიერი კაცია ჟურნალისტიკაში, შეიძლება ითქვას, რომ ისევ როგორც პოლიტიკოსები, სპორტსმენები, ხელოვანი, ექსპერტები, ანალიტიკოსები, მსახიობები ჟურნალისტების გაყიდულები არიან. სხვადასხვა ოლიგარქებზე არიან გადაყიდულები. ეხლა
იმედის ტელევიზია, რასაც ჩვენს მიმართ აკეთებს, ამას უ არაფერი აღარ ქვია, როგორც გახსოვთ, მერების დებატებიდან გუგავა საერთოდ მოხსნეს იმ მოტივით, რომ თურმე იმედს, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფა მიაყენა და სიმართლე თქვა იმის თაობაზე, რომ იმედის დირექტორი ბატონი რუხაძე და პატარგაშვილის ქრივი გალბატონი ინა არიან ივანიშვილის პარტნიორები, ხო? რა თქვა აქ ტული, რა იყო აქ შეურაცხყოფელი? არჩევნები დამთავრდა თუ არა და ეგრევე მიიღეს გალბატონმა ინამ და რუხაძემ ლიბერტი ბანკი, საძარცვალოდ, პენსიონერების ბანკი, საიდანაც პენსიონერების მაღალ პროცენტში აძლევენ კრედიტებს, პენსიების დარიგებისათვის ტეხავენ მილიონებს ბიუჯეტიდან გამოყოფილს და მთლიანად პარაზიტს წარმოადგენენ ერის სხეულზე. აი ეს ბანკი მიიღო ამ ტელევიზიამ ერთგული მსახურებისათვის. ტევ პირველი, სადაც ასევე პატრიციონული ჟურნალისტები მუშაობენ, მაგრამ ისიც დაქირავებული ვერიან ოლიგარქ ჭუტა წერეთელის მიერ, ავტანდილ წერეთელია ასეთი პიროვნება, რომელმაც ნუ არ მარტო ასეულობით მილიონი იშოვა ბიუჯეტში არ გადახდები და უკანონო ოპერაციებით, არამედ დღეს მად აღეძრა და ახლა უკვე ტელევიზიით ცდილობს მეტი მილიონები შოვნოს და ეს რო რეალობაში განხორციელდეს, საჭიროა ლებურსულ პარტიას დაარტყა და მით ასიამოვნო პატრონს, ამ შემთხვევაში ივანიშვილს და კალაძეებს და სხვებს, ხო? სხვა პირველი არხი ეს ივანიშვილის ჯიბეში მყოფი ტელევიზია, ამას უკვე არაფერი აღარ ქვია და ამ დროს ჩვენ ვაფინანსებთ ასეულობით მილიონი დოლარით ბიუჯეტიდან. სხვა რომელია კიდევ ეს ობიექტივი, ნუ მას უნდა ერქვას სუბიექტივი. პატრიოტთა ალიანსის ტელევიზია რუსეთიდან დაფინანსებული და დღეთაღამე ნუ ჩვენი ლაზღვაგინება ისმის. ნუ აკუბარდიას კავკასიაზე ნუ აღარ საუბრობ, ხან ივანიშვილისა, ხან მარგველაშვილის, ხან ნუ საიდანაც რამე გამოდნება სახეირო იმათი ტელევიზია. ეხლა ძალიან ბევრი გამოტყუნებს, რომ აი რუსთაურში რატო ჯდებით. სხვა არავინ უწევს. თუ მიგუწევენ, აი ესე ურცხვად გვაპიარებენ და ოლიგარქთა შეკვეთებს ასრულებენ და რუსთაურს განა უყვარვართ. უბრალოდ ჩვენი ინტერესები ივანიშვილის რეჟიმის წინამდებ გზურა შემთხვევა ერთმანეთს. თუ როცა ამ რეჟიმს მოიცილებთ, რუსთაველი ისევ ის იქნება ჩვენთვის, რაც ყოველთვის იყო ტრადიციულად და რა იყო ახლა, ამას არ გავჭირდება, ანუ ინტერესთა დამთხვევა. და ეს არის სამწუხარო, რომ არც ამაში გვაქვს ბედი, რომ თავისუფალი ჟურნალისტიკა გქონდეს. სწორედ ამიტომ ამბობდა ჯეფერსონი, ხო, თუ მკითხავენ, გქონდეს სამშობლო, თუ მქონდეს თავისუფალი მასმედია, მე ავრჩევი თავისუფალ მასმედიას, იმიტომ რომ სიტყვის თავისუფლებით იწყება სამშობლოც, პიროვნებაც, თავისუფლებაც რეალური, აღმაფრენაც და საერთოდ ადამიანობაც მე ვიტყვი. სადაც არ არის სიტყვის თავისუფლება, იქ არის სიბნელე, იქ არის ჩამორჩენილობა, იქ არის უმედობა, იქ არ არის სახელმწიფო, იქ სახელმწიფოს რაღაცა ფიტულია, რომელმაც შეიძლება თქვა ყავყორანი და დააფთოს ისიც დროებით. და შეთხოვით ხო არ იწყება ბიბლია, რომ პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთი. აი თავისუფალი სიტყვა იყო სიტყვა პირველად. აბა კაცობრიობის რომ დაიწყო სისრულით ლაპარაკი თავიდანვე, ის დარჩებოდა იმ ხეებზე, საიდანაც ნუ ჩამოვიდა. ზოგჯერ კიდევ არ არის ჩამოსული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცირთადი ნაწილი ჩამოსულია. აი ეს მდგომარეობა და განვლილი კვირა ტრადიციისამებრ ჯერ შესავალს გავაკეთებ მე ჩემი აზრით თავარ თემებზე და მე თქვენს კითხვებზე უპასუხებს ამოვნებით. ნუ განვლილი კვირა კრიმინალური ქრონიკის კვირა გახდათ. მკვლელობები, საქმის გარჩევები, გვამები, სისხლი და უბედურება. მე განსაკუთრებით გამოვყოფდი რუსთავში მომხდარ მკვლელობას გენერალ ქუთათელაძის, რაც ძალიან სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ალბათ მოითხოვს გარკვეულ ანალიზს. პირველი დასკვნა ამ მოვლენიდან გახლავთ ის, რომ მართველ ძალაში დაიწყო ტყვიებით ურთიერთანგარიშ სწორება მილიარდების, მილიონების და ბიზნესის გადანაწილებისათვის. რუსთავში ორივე დაპირისპირებული მხარე, მე არც ახლა მეორე მხარე მკვლელია თუ არა, ამას გამოძიება დაადგენს, ორივე მხარე არის ოცნების უახლოესი გარემოცვიდან. თვითონ გენერალი ქუთათელაძე ბიძინა ივანიშვილის უახლოესი ნათესავი და ახლობელი და პროტეჟე გახდათ, როგორც ცნობილია. და მეორე მხარეა ის ჭანტურიას მხარე, ის რა ქვია, ოცნების სპონსორი, დაფინანსებელი, თუ არ ვცდები, პროკურორიც ყოფილა, ხო, თავის დროზე კახეთის პროკურორი. აი ეს არის ჩვენი უბედურება. გენერალი ნაცვლად იმისა, რომ იმყოფებოდეს პოლიგონზე, ხელმძღვანელობდეს ბრიგადას, არმიას, დივიზიას, ზრდიდეს ჯარისკაცებს და ოფიცრებს,
ხელი შეუწყოს მოვალეობას აზდას პატრიოტული სულისკვეთებით. კითხულობდეს ლექციებს სასწავლო დაწესებულებებში, სამხედრო სტრატეგიაზე, ტაქტიკაზე, თეორიაზე. ჩვენი წინაპრების მდიდარ სამხედრო გამოცდილებაზე და ტრადიციებზე. ახდენდეს ჩვენი არმიის შეერაღების მოდერნიზაციას უმაღლეს სტანდარტებზე. ამდენი ტრული გარემოცვა გვახვევია გარშემო, ხო არ მინდა დავასახელო, ხო მოძრაობები იქნება, თუ აგა აფეთქდა ჩვენ სახლო რეგიონი, უკვე აფეთქებულია, თურქეთი ჩაბმულია ომში, ვიცი სირიაში რა ხდება. ირანი აგერ სამოქალაქო ომის ზღვარზე იყო რამდენიმე კვირის უკან, როდის აფეთქდება ისე არავინ არ იცის. ჩრდილო კავკასია რა დღეში ეს ჩვენ ყველაფერი ვიცით, შიგნით რა დღეში ვართ, ესაც თვალნათლივ არის დახატული. და ამ დროს რა უნდა გენერალს ბაზარში ვეთი მითხარით? რა ეწილება? რა ებიზნესება? რა ებანკირება? ანი მეორე მხარეს იმჭანტურია თუ პროკურორი ხარ, წადი და სამართალზე იმუშავე, სპეციალობით იმოღვაწევე, ადვოკატობა დაიწყე, ადამიანების უფლებები დაიცავი, ლექციები წაიკითხე. ყველა ბაზარში შეიძლება იყოს, გენერალიც, პროკურორიც, მოსამართლეც, პოლიტიკოსიც, დეპუტატიც, ყველა ეჯდეს ბაზარში და ბანკში. აი მთელი ჩვენი ყველა უბედურების საწყისი და სათავე. აი ამ სამწუხარო მოვლენიდან კიდევ ერთი დასკვნის გაკეთება შეიძლება. თუ გავხსენებთ 91 წელს, როდესაც დაამხეს გამსახურდიას ხელისუფლება, ამ დამხობაში ლომის წილი შეიტანა გენერალმა ბესო ქუთათელაძემ, აი ამ გარდაცვლილი გენერლის ძმამ, რომელსაც ევალებოდა სატელევიზიო ანძის დაცვა და ეს ანძა გადასცა პუტჩისტებს სახელმწიფო გადამტრიალებლებს და ამ ბევრად გადაწყვიტა იმ ხელისუფლების დამხობის საკითხი. და ვინმე სეპარებს ახლა ეჭირო ბესო ქუთათელაძემ ეს ანძა გადასცა სწორედ ივანიშვილის დავალებით და განკარგულებით, რომლის უახლოესი წარმომადგენელი ის გახლდათ ყველა სტრუქტურაში. და ვინმე სეპარებს ამის შემდეგ ეჭირო სწორედ ივანიშვილი აფინანსებდა 91 წლის სახელმწიფო გადატრიალებასაც. მე არ ვიცი ასეთი დიდი და უზარმაზარი მტერი ჩვენი ქვეყნისათვის, როგორც ეს პიროვნება, რომ გადავალოთ თვალი უხეშად აი უახლოეს ისტორიას, ყველგან აღბედითი როლი აქვს შესრულებული, დაწყებული რეჟიმ თავრობის დამხობიდან, კანონიერი ხელისუფლების ძუად გამსახურდიას თავრობის დამხობიდან, გაგრძელებული მთელი ქვეყნის პრივატიზაციით და ბანკიზაციით და აი ამ გამდიდრებული გაქსუებული ფენის პოლიტიკაში მოყვანით, ვარდების რევოლუციის დაფინანსებით, რასაც ახორციელებდა პირადად ბატონ ივანიშვილი. და შემდგომ უკვე კაცობრიობის ისტორიაში არნახული ტყუილებით და ამ ტყუილებს შედეგად ხელისუფლებაში მოსვლით და მთელი ქვეყნის საკუთარ შეფესად გადაქცევისათვის. აი ეს უნიკალური მოვლენა მსოფლიო ისტორიაში, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ნეგატიური და ძალიან ასე ვთქვათ, არა სასურველი და დროულად მოსაცილებელი. აი ამ ფონზე იმდენად გათავხედდნენ და იმდენად აღრეშინიათ ხალხის და აღერიდებათ მართველი ძალის წარმომადგენელი მილიონებს, უკვე დაიწყეს ლანძღვაგინება ხალხის პრაქტიკულად. აი გამოდის ის ხისტავა ოქრიაშვილი, აი ამ პსპ-ს მფლობელი, მონოპოლისტი, სიცოცხლით მოვაჭრე, წამლებით მოვაჭრე და აცხადებს, რომ იმიტომ ეჩვენებათო ზვირიო, ის 10 ლარიო წამალიო, რომ შემოსავალი აქვს თუ პატარა ხალხსო, ჯერ შემოსავალი ხალხს იმიტომ აქვს პატარა, რომ ამისთანა გველაშაპებმა და მაპატეთ ღორება მიითვისეს მთელი ქვეყნის სიმდიდრე და ჩვენი ბიუჯეტი. მეორეც ისა 10 ლარი არ არის ახლა პატარა ფული, არც ევროპული მასშტაბი და როდესაც აქ ევროპაში რაღის ის სამალი, ევროპაში თუ ღირს 1 ლარი, აღირს 10 ლარი, რა თქმა უნდა ბევრი მოგეჩვენება. და რა თქმა უნდა ადამიანი ვერც ჩაქარს დაიწევს, ვერც ნევას დაიწევს, ვერც გული შეტევას მოიხსნის, ვერც თავის ტკივილს მოიცილებს იმ ფასებით, რა ფასებით ოქრიაშვილის, ივანიშვილის ფარმადეპოში და იმ ხისავა კულტანიძის ავერში იყიდება და თანაც როგორ არის პოლიტიზირებული, იცით ეს სისტემები სასაულები და მე ვარჯიშობ მოგესენებათ, ახლა არც ინტელექტუალური და არც ფიზიკური ფორმა შეიძლება დავგარო ამ სუფლება არ მაქვს, ესეთ კრიტიკულ მიჯნებს გავდივართ და ამიტომ მოხდა ისე ერთხელ, რომ წამოვაგე თვალი ნაზვის წიწვს პარკია და ისე უნდა გადავიაროთ პარკზე რა რა 10000 ჯერ გამივიდა იქ, მაგრამ რაღაცა შემაგიჯდა თუ შემილოცეს ალბათ. თუ რა არ ვიცი, ყოველ დღე ჯარ ვაბრალებ არავის არაფერს და ნუ თვალი დამიზიანდა, ეხლა ვიფიქრე ხა თვალი თუ გამომეთხარა და გაფთე ეხლა ივანიშვილის სალაპარაკო და იმის გული გავახარე, იქნებ მოასრო ექიმთან და
გავაგზავნე ჯერ წარმომადგენელი აი ამ პესპეში ორთაჭალაში თვალის კლინიკა ცნობილი ადრე ესაც მეითვის აი ოქრიაშვილმა ეს იყო სახელმწიფო თვალის კლინიკა ოფთალმოლოგიური ძალიან მაღალი კლასის სპეციალისტები მუშაობდნენ და ქონდა საბუჯეტო დაფინანსება და გავდა ექიმი ექიმს და პაციენტი პაციენტს და ადამიანი ადამიანს არ მიმიღეს ის ვიღაც მატრაკვეცა ექიმი მეუბნება რომ თუ თქვენ პირადობის მოწმობას არ მოიტანთ ჩვენ გამოუძახებთ პატრულს და თქვენს იდენტიფიკაციას მოახდენთ აი იმ დონეზია თვითონ ეს პერსონალიც უკვე მოწამული აი ამ ოლიგარქებისაგან მონადაყვანილი თუ თავისუფალ აზროვნება წარმოული რომ მათი მოწინააღმდეგე თავიანთი მოწინააღმდეგეც გონია სამდურიში ჩვენ გვინდა რა ჩვენ გვინდა რომ სამედიცინო პერსონალი რომელიც ელიტაა ჩვენი ქვეყნის სიამაყეა ერთადერთი ფენა რომელიც რეალურად ვერ გადაიბირეს და ვერ მოიჭიდეს და პედაგოგებივით ვერ არბეინებენ ხელის ბიჭებს და სიის შემდგენელობად ხო ჩვენ გვინდა რომ იმ ექიმს ღირსეული სამსახური ჰქონდეს სახელმწიფო საავადმყოფოში იღებდეს ხელფას სახელმწიფოსგანაც და თავისუფალ დროს დარჩება იმუშაოს კერძო სექტორში ჩვენ გვინდა საკუთრების მრავალფეროვნება და პირველ რიგში სოციალურ სფეროში ჩვენ გვინდა რომ იყოს ფასიანი უმაღლეს სასწავლებლების კი ბატონო, მაგრამ უნდა იყოს უფასო უმაღლეს სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლები, სადაც არ იქნება არავითარი თანხა შესატანი, სადაც იქნება სტიპენდია, სადაც იქნება უფასო მაგისტრატურა, უფასო ასპირანტურა, უფასო დოქტორანტურა, აი მხოლოდ საკუთრების მრავალი ფორმები, მრავალ სახეობა არის ჩვენი დიდ სამზეულზე გასვლის საფუძველი. და იმდენად გათავხედდნენ, ახლა ამას ვამბობდი რომ იმ მეორემ კიდე შიჭინაძე რომელიც არის მილიონერი პარლამენტში და ჯერ ასლანის მაპატია და მაჩალკა იყო და ახლა უკვე გადასულა იმ ივანეშვილთან ხომ იცით ეს ჩოვაში გადადის უკვე ეს მაჩალკო თუ ქართულად როგორ ქვია ხო რა ღრუბელი ხო განაცხადა რომ გლეხი იმიტომა გლეხი რომ ის არ სწავლობს რომ მას არ უნდა სწავლო ამ დროს თვითონ დაუმთავრებელი გპი ქონია თუ 13 წელი უსწავლა და ვერ დაუმთავრებია გპი აი ამ ბატონს და ისიც არის ის რომ თუ გლეხი არ ახარ ვერაფერს ვერ ისწავლე გლეხობიდან იწყება ინტელექტიც პური ჩვენი არსებობისას მოყანა აზროვნება ვაჟაფშაველობა galaktionoba ილიაობა რუსთაველობა აღმაშენებლობა შემთხვევით ხო არის რომ ყველა ქართველი მეფე გმირის და არაგმირის გლეხის ოჯახში იზრდებოდა და მხოლოდ ამის შემდეგ შეეძლო მას დაეკავებინა ტახტი იმიტომ რომ არიცოდა უკვე რა არის ცხოვრება რა არის სამყარო რა არის ცუდი სოფელი რა არის საერთოდ სამშობლო რა არის მიწა და რა არის მამული და პარლამენტში ზის ეს კაცი და ამბობს რომ ესე გლეხობა არის ცუდი, გლეხობას არაფრის სწავლა და ჩვენ ვარ ყველაფრის მასშტაბებლები და ყველაფრის ფსოდნენ და ყველაფრის მქონენ. ყველაფრის მქონენი კი არიან მატერიალურად, მაგრამ აი სულიერად მე მგონი არაფრის მქონენი არიან და გაცილები არიან ყველანაირი ღირებულებისგან და რაც ძნაობას უკავშირდება და ეს გამონათქვამები შეურაცხყოფელი ხალხისთვის დააგურგვინა ცნობილმა ავანტიურისტმა სოზარ სუბარმა, რომელმაც განაცხადა რომ თურმე ჩვენმა სპეცრაზმა მაღალ პროფესიულ დონეზე ჩაატარა პანკიში სპეცოპერაცია და ლოგინში წოლიარე მოკლა 19 წლის ახალგაზრდა და დააქცია და დაანგრია ოჯახი. მაღალ პროფესიულ დონეზე ჩატარდა. ხლა მარტო ეს ერთი განცხადება გამოიწვევდა საფრანგეთსა, ინგლისსა, გერმანიაში თუ ნებისმიერ ქვეყანაში დიდ სახალხო აღშფოთებას, მაგრამ რახან ეს გრძნობა ცოტა ჩავგვიდუნდა, ალბათ უნდა დავალოდოთ მომენტს, როცა ძალიან გაუბრაზდებით. და მე კი უპასუხე ბატონ სუბას, რომ ჩვენი სპეცრაზმის პროფესიონალიზმი გამოჩნდებოდა მაშინ, როდესაც ხელმძღვანელობა სპეცრაზმელებს კი არ ვედავები რამეს ბრძანებას ასრულებენ. როცა მათი ხელმძღვანელობა, რომელიც გადადგომასაც ჩვენ გვითხოვთ აი ამის გამო, გაუშვებდა მათ არა პანკიში 19 წლის ბიჭის მოსაკლავად, არამედ გაუშვებდა აფხაზეთის ტერიტორიაზე 80 მკვლელის ჩამოსაყვანა ზუგდიდში და ადგილზე გასასამართლებლად, რომელი მკვლელის თავისუფლად დაიარება აფხაზეთის ტერიტორიაზე. ისე თავხედდება რომ გარში ქორწილებსაც კი ესრება და სელფებს იღებს ქორწილის მონაწილეობად. აი მაშინ გოღოლობდა ჩვენ სპეცრაზმე. ამით არის დაკავებული მთელი ისრაელის სახელმწიფოს არსებობის ისტორიაში მოსადი და მას ჩამოყავს ის სამხედრო დამნაშავეები, ვინც ებრაელი ხალხის წინაშე ჩაიდინა გენოციდი, ვინც ებრაელი მოკლა, აწამა საკონცენტრაციო ბანაკში მოათავსა, ჩამოყავთ ისრაელში არგენტინიდან, ბრაზილიიდან, ურუგვაიდან იტაცებენ. მოყავდა იქ ასამართლებელი. აი, მაშინ ვიამაყებთ ჩვენ ჩვენი სპეცსამსახურები. და არა იქ ძინარე ბავშვების დახოცვით და თვითონ იმ სპეცრაზმელების სოდვაში დახოვით, რასაც მათი ხელმძღვანელობა აკეთებს, რის გამოც მათ აუცილებლად უნდა პასუხი აღვნო. აი ეს საკითხები მინდოდა შესავალში მიმოიხილა, მაგალითად ცოტა გრძელი გამოვიდა, მაგრამ ვფიქრობ რომ
თავარ თემებს შეეხებოდა ჩვენი ოფის. ახლა მე შეგვეტყვის ალბათ რა შეკითხვებია შემოსული იქნება, მეც მოასწრო წაკითხვა თუ მოახერხებ, არ ვიცი. მე უკვე ასე თქვა გადავავლე თვალი ყველაფერს, რაც დაიწერა. ძირითადად ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. არჩევნებში, რომელიც ოქტომბერში. თავარ ერ არჩევნებზე მოვიდეთ, ხახო და ვერავინ ვერ მოგვერევა, ვერანაირი 15 ლარიანი, ვერანაირი მილიარდერი, ვერანაირი სპეცსამსახური. თავარი არ ავყოთ, აი დეპრესანტები რო არიან, ჩემს გარშემო წარი. მაინც არაფერი არ გამო. რა აზრიათ მისვლას? აი სწორედ იქ იღუპებ, აი ამ საუბრიდან, ამ განწყობიდან იღუპება საქართველო. თავარი მოვიდეთ არჩევნებზე და დეპრესიული ახლობლები, ვინც აყვავს, ვისაც არ ჯერ არჩევნებს, დავარწმუნოთ, რომ დგება 4 წელში ერთხელ გადამწყვეტი ჟამი ჩვენი ყოფნა არ ყოფნის. აი ამ ჟამს თუ არ მიხვალ და არ მიიღე მონაწილეობა არჩევნებში, შენც ისევე ხარ დამნაშავე, როგორც არის მთავრობა და როგორც ეს მათგურა ხელისუფლება ხალხის წინაშე. კითხვები დაგროვდა საკმაოდ ბევრი სხვათა შორის. მაშინ კონკრეტულად დავსვათ კითხვა. აი სანამ კითხვებზე გადავიდოდეთ, ერთი ძალიან საინტერესო კომენტარი ნახე. ნუ თქვენ შესახებ ძალიან ბევრი ჭორი და რაღაც მოგონი. ჭორები გიყვარდეთ. გამიგია, მაგრამ ეს რაღაც ახალი არის, როგორც ჩანს. ხათუნა ჯიოშვილი ამბობს, ბატონო შალვა, თქვენ გაძლევდით ხოლმე ხმას, მაგრამ თქვენ ხმებს წარსულში რატო ხათუნა? მაგრამ თქვენ ხმებს ივანიშვილს აძლევდით. საძალარ შეგაცუხეთ და პირდაპირ მისამართზე გავგზავნე ხმა. Ну, это раз ахали ал, марта. Адрес Агашвис вазлевд, упро адре Шевардназес вазлевд თქვენს მოცემულ ხმებს. Ну, რა ვიცი, რა ვქნათ. ეხლა იქამდე მივიდა საქმე, რომ ბექას შემშვილს დააბრალეს, რომ კიევში წავიდა სააკაშვილთან შესახვედრად. ანუ ჩემი ალიანსი სააკაშვილთან არ გამოდგა საკმარისი და ეხლა უკვე შვილის ჩავაბი აი ამ შავბნელ საქმიანობაში. Ну, ღმერთმა აპატიოთ ამათ ავტორებს, მაგრამ პრინციპში ეხლა ვერც მათ ვამტყუნებ, იმიტომ რომ ჩვენ ბოლომდე ვაწვევით მოწინააღმდეგეებს. ყველაფერს უგუნებით, რაც სათქმელია. ბუნებრივ ეხლა ისინი ბრაზდებიან და პასუხობენ, ნუ ამ სიბინძურეებს ჯობია არგუმენტებით გვიპასუხონ, რა თქმა უნდა, ეთქვათ, მაგალითად, ხვალ არის სასამართლო პროცესი მიჩილა თეატრულოგიანმა, რომ ემას ტყუილად უწოდა კორუმპირებული და ეს არის მოვლენილი ანგელოზი ციდან ჩვენს გადასარჩენად, თურმე მიჩილა და წინა სასამართლოს სხდომაზე მოითხოვე მისი მობძანება, რომ დამიჯდა სასამართლოს და დაუმტკიცებ, რამდენი ფული წდება, რამდენი გრანტი წდება, რამდენი პრემია და ჯიპები რიგდება მისამსახურში, რა საქმიანობას ეწეოდა ეს ქალბატონი, როცა სტრასბურგის სასამართლოში საქართველოს წარმოადგენდა, რამდენ სარჩელს ააბათილებდა და აუქმებდა, რომელიც ჩვენი შექონდა ვარდების რევოლუციაზე, არჩევნების გაყალბებაზე, დენის და გაზის ტარიფების მომატებაზე, პირდაპირ აცხადებდა მიუღებლად და წარმოადგენდა იმ ხელისუფლების აგენტს ევროპის სასამართლოში, შემიძლია ფაქტები დავამტკიცოთ. მაგრამ არ მოდის ამ სასამართლოზე, აგზავნის ვიღას თავის წარმომადგენელს. Ну, ხვალ არის კიდე პროცესი 4 საათზე, ну, ასე ჩვენ წარმომადგენელი წავაიქ და კიდევ ერთხელ უცხადებ, რომ მობზანდით ქალბატონთია, ჩვენ ნამდვილად თელი დელიკატურობით დაგისაბუთებთ ჩვენი არგუმენტების სისორეს და მართებულობას და იქნებ თქვენ და თქვენს კოლეგებსაც ნამუსმა გაუგუძოს ამის შემდეგ და დასწეროთ განცხადებები და ვადამდე გადაასდგეთ ხელისუფლებიდან ამას ელოდება თელი ქვეყანა თქვენ. შემდეგი შეკითხვა, ესე იგი, ეხება მიკროსაფინანსოებს, ნიკა გოცაძე გეკითხება. ბატონო შალვა, მიკროსაფინანსოებს რას მოუხერხებთ? ერთი კატაპავს და იმასაც წაუყვან თუ მემუქრებიან. ეს რა ხუმრობით არის ალბათ, ნათქვამ, მაგრამ რეალურად მართლა ძალიან დიდი ზეწოლა ხორციელდება, შანტაჟი და სხვადასხვა სახის ზეწოლები არის მოსახლეობაზე ამ მიკროსაფინანსოებიდან და ამუმღები ორგანიზაციებიდან კიდე რაღაც და რა შეიძლება ზოგადად ამ სექტორში ასახის რეგულაციები მოხდეს სახელმწიფო მხრიდან? ხო, კატას რაც შეეხება, მეც ჩვენს ყავს კატა ოჯახში და ის რომ მე წავიყვანოს, არ ვიცი, ალბათ გავარდნი ტყვეებნები მისთვის. მეტუნადეს მიკროსაფინანსო, თუმცა ახლა რო დავანებოთ თავი მსუბუქი უმორს, ხარაგაულში გახსნილა გოჭების ლომბარდი. ესეთი რამ არ გაუგია ამ სოფლო ცივილისტურ პრაქტიკას მოგესენებათ, ლომბარდების ისტორია იწყება იტალიის ტერიტორიაზე, ლომბარდიის პროვინციიდან, ენტომ ქვია სახელი. და საერთო ჯამში რომის სამოქალაქო სამართალი არეგულირებდა ამ ურთიერთობებს, მაგრამ გოჭების შაბარება ლომბარდში ეს ალბათ უკვე არის უკანასკნელი წერტილი აი ხალხის ამოოხრის და ხალხის სიდუხჭირისა, რაშიც ამ ხელისუფლებამ ისინი ჩააგდო. რაც შეეხება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ისინი ყველა უნდა ეგზავნოს. მათ არ უნდა ქონდეთ არსებობის უფლება. ბანკიდან კრედიტი უნდა გახდეს საერთო ევროპული პროცენტის მსგავსი. თუ ჩვენ ვართ ევროსაბჭოს წევრი და ვართ, თუ ჩვენ მივისწრაფით ევროკავშირში და მივისწრაფით და თუ ჩვენ გვინდა განვითარება. არ შეიძლება იყოს საბანკო პროცენტი 3, 5, ა უკდურეს შემთხვევაში 6%. და არა 10, 14, 20, 25, ეს უკვე საბანკო პროცენტი გარა, ეს არის კაჩაღობა, ეს არის კაბალა და ამ კაჩაღობის სათავეში დგას თავი კაჩაღი, ბიზნესმენი, თავი ბანკირი. ეს ყველაფერი მოხდება, იმიტომ რომ ჩვენ ბანკირებს
მივეცით პოლიტიკური ძალაუფლება და პოლიტიკური ძალაუფლება ეხლა რომ შეაგდო ანტილოპების ჯოგში ლომი ბუნებრივია შეჭამს იმ ანტილოპებს რატო დაუცხებს ეხლა მამაოჩონოს კითხვას შესაბამისად ჩვენ შევაგდეთ პირდაპირ აი ამ ფულის საბეჭდ მანქანასთან ბანკირები და ისინი ბეჭდავენ ამას და ბეჭდავენ ჩვენს ხარჯზე და 29-ია ამიტომ მე არერთხელ მითქოს რომ როგორც კი ჩვენ ძალაუფლებას მოიპოვებთ რა სეგმენტში როგორ ეხლა ამას გვაჩვენებს კონკრეტული შედეგები არჩევნებისა მიკროსაფინანსო ორგანიზაციები არ იქნება ბანკების პროცენტი დაიწევს და დამთავრდება მათი მოგება ეხლა ქვეყანა სადაც ყველაფერი წაგებით მთავრდება ოჯახური ბიუჯეტი სახელმწიფო ბიუჯეტი სოციალური სფერო ეკონომიკური სფერო სადაც უკვე ადამიანებს აღარ დაედგომება და მასობრივად იცლება ქვეყანა იცლება ქვეყანა და ეხლა არასასიამოვნო ინფორმაცია მაქვს კიდევ ხვალ ევროკავშირის დიპლომატები იკრიბებიან და აპირებენ განიხილონ საქართველოსათვის უვიზო რეჟიმის შეწყვეტა იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიაწყდა თავშესაფარი სათხოვნელად ევროკავშირის ქვეყნებს და ეხლა ისინი უფრთხილებიან თავიანთ შრომის ბაზარს თავიანთ ბიუჯეტს რომელსაც აი ამ ემიგრანტებს უხდიან ყოველთვიურად და ვერთან უქმნოს მაგრამ ეს ძალიან ცუდი ნიშანია რომ იწყება განხილვა საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის ყოფნა არ ყოფნის და ეს ყველაფერი ხალხის ბრალი არის აი ამ ხელისუფლების ბრალია რომელსაც მოსპო საცხოვრებელი და საარსებო არეალი და დაიწყო ქვეყნის განთავისუფლება ჩვენგან ქართველი ხალხისგან საქართველოს მოქალაქეებისგან და ალბათ ამას ანთავისუფლებენ იმ ქვეყნის მოქალაქეებისათვის რომელსაც აღარ დაედგომებულობა თავიანთ ქვეყანაში წმინდა კლიმატური პირობების გამო მოგახსენებათ ახლა აგერ არაბეთის ნახევარკუნძულზე კიდევ აქეთ ირანისკე პაკისტანისკე 50 გრადუსები 56 გრადუსები გახდა წესი ეს უკვე გლობალური დათბობის შედეგია და აისახა ეკვატორთან ახლოს დგომ ქვეყნებთან ქვეყნებს პირველ რიგში ახლა ეგ მილიარდნახევრიანი თუ უმეტი ინდუეთია კიდევ იქით ბანგლადეში ესენი სანამ ევროპაში მივლენ ჯერ აქ მოაწყდებიან და როგორც ჩანს გათვლილი აქვს ეს იაფი მუშაღელი შემოყვანი იქიდან ქართულებისგან ქვეყნის დაცლა ეს გეგმა ჰქონდა საბჭოთა კავშირის ავადსახსენებელ ხელმძღვანელს ნიკიტა სერგიზე ხრუშოვს 60-იან წლებში მაგრამ წამოაყრანტალა ცეკას პირველ დივანს მაშინ და მართლა პატრიოტ ქართულ კაცს ვასილ ჯავანაძეს წინასაკუთრო ასეთ რამეს აპირებდა და მოგესენებათ მისი გადაყენების ერთ-ერთი მიზეზი ესაც გახდა მართალი ოფიციალურად ეხლა ისე მეძავენ სამას აწერენ მაგრამ ფაქტია რომ ისვენებდა საქართველოში ბიჭვინთაში როდესაც ის პრაქტიკულად დააპატიმრა საქართველოს უშიშროების მაშინდელმა ხელმძღვანელმა ალექსანდრე ინაურმა რა თქმა უნდა მოსკოვის მითითებით უკვე პლენუმი იყო შეკრებილი და პლენუმის შეკრება ვასილ ჯავანაძემ სხვადასხვაურის რომელმაც მოსკოვის ჩაიყვანა სასწრაფო წესით საოლქო კომიტეტის პირველი მდივნები ვინც წარმოადგენდნენ ცენტრალურ კომიტეტის პლენუმს და ეს პიროვნება მოხსნილი იქნა თანამდებობიდან ესე იგი ერთი რაც ვერ გააკეთა ხრუშოვმა და მეორე რასაც აკეთებს ბიზნევანიშვილი ანუ ბიზნევანიშვილი ხრუშოვი ორია დღეს და უარესი კიდევ ამიტომ სანამ ქვეყანაში არ შეიქმნება ცხოვრებისათვის ოდნავ შესაბამისი პირობები და შეიძლება მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ ოლიგარქის მოცილებით პოლიტიკიდან და ხელისუფლებიდან და ბანკების ჰუმანიზაციით ბანკები კაციჭამიეობიდან უნდა გადაიქცნენ ბიზნესის ეკონომიკის განვითარების თავ ფაქტორად მარტო ბანკები არ უნდა ამთავრდნენ მოგებით წელს კვარტალს თვეს თუ დღეს მოგებით უნდა ამთავრდეს მთელი ქვეყანა და მეორე რა თქმა უნდა შესაბამისად ბანკიც ამიტომ ჩვენი ხელისუფლებაში მომძლავრების მოსვლის გადამწყვეტი ხმის და პაკეტის შემთხვევაში მიკროსაფინანსო ორგანიზაციები არიარსებებს ტოტალიზატორები კაზინოები სათამაშო დაწესებულებები გავა ძალიან შორს ქალაქიდან მიუდგომელ ადგილას სადაც ახალგაზრდა და შემთხვევითი ადამიანი ვერ შევა და თავის საშუალებად ლუკმაპურის საშუალებად ვერ ჩაძდებს უკანასკნელ კაპიკს და ვეღარ წააგებს საათს მანქანას ოჯახს და რა ვიცი მომავალს იქნება ძალიან შორს გადატანილი თქვათ აი ეს გარეჯის უდაბნოს მიმართულებით აი თქვათ ლასვეგასში აშენდა ეს იყო უდაბნო კაზინოების ქალაქი ლასვეგასი აბსოლუტურად გველებით და მიუდგომელი ტერიტორიით სავსე სპეციალურად დააშენეს რომ იქ საშუალო ფენა ახალგაზრდობა ისე მასობრივად ვერ მისულიყო და ატლანტიკის სიტია კიდე მეორე ქალაქი ატლანტიკის სანაპიროზე ვაშინგტონსა და ნიუ-იორკს შორის სადაც ასევე დადეს მხოლოდ და მხოლოდ ელიტა იქ საშუალო ფენა ახალგაზრდობა ოჯახის ხალხი ვერც მოხდებინა რომ წავიდნენ იქ ხარჯის დაუჯდებოდ და იქ სასტუმროდნენ ყველაფერი ძვირია მოკლედ სხვადასხვა ლასვეგასის კონგრესმენი მეგობრობს ჩვენთან დინა ტიტუსი ძალიან სასიამოვნო კალბატონია ეხლა მექნება კიდე შეხვედრა მასთან ბერძენია წარმოშობით ძალიან გავს ქართულს ქართულ კალბატონს ძალიან თბილად არის განწყობილი საქართველოს მიმართ პირველ რიგში და სულ მეუბნება რომ ჩამოდი ლასვეგასში ჩამოდი
იქ ჩვენთან სტუმრა და მე პასუხობრე ხოლმე ლასოგაშვილი ჩამოვიდე ჩვენ მოწინამდეგები ახლა იმას დავამბრალებო რომ წავედი სათამაშო კაზინოში მოიფარი ბიუჯეტიდან ფული ან საკაშოს გამოგზავნილი ფული ერთ წუთი წავაწავე და დავატრიალე და ბოლომდე ვერ იგებს ახლა ამაზე იმიტომ რომ ახლა იქ ჩვენ ლასოგაში წასულა არ არის დანაშაული მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამდენად ეს საკითხები თუ არ მოგვა რა თქმა უნდა ჩვენ სახელმწიფო არ ვიქნებით ზუსტად ამ მომენტში აი სანამ დაიწყებით კაზინოებზე საუბარს მანამდე დაიწერა ნოდო მესხიშვილის მხრიდან ზუსტად ასეთი შეგვიდა ასეთი შინაარსის თქვა რა უნდა მოუხერხოთ ამ ტოტალიზატორს და კაზინოს და პრინციპში უკვე უპასუხეთ კიდე ხო რა თქმა უნდა არა სადაც ტოტალიზატორი იქ ახალგაზრდა და იქ მომავალი არ იქნება ვერ იქნება ეს ბუნებრივად აზარტია ეხლა მეც მაგალითად ახალგაზრდა რო ყოფილიყავი და რაღაცა ფული მაგლია ჯიბეში შევალ და რაღაცა ჩავაგდებდი და წავითამაშებდი და ეს იღუპება ახალგაზრდები ზდებენ ბინებს მერე იმ ბინებს კარგავენ რჩებიან ქუჩაში გარბიან საზღვარგარეთ მერე თავს იკლავენ რამდენი მომიგეთ რამდენი ახალგაზრდა დავკარგეთ ჩვენ აი ბანდიტების გამო რომლებიც ჩაბუდებულები არიან ობობებივით აი ჩვენ სულებში და გვართმევენ სიცოცხლის არ მარტო ფულს ის ვინ არის ის ბანდიტი რა გვარი ის უგულავა ნუ ეს უგულავი ღირსეული გვარია მაგრამ რაღაცა უგულავა ხო კაზინო აჭარის დირექტორი როგორც ვიცი კი ტიპიური ბანდიტი რომელიც ხაცხოცავდა იმ არეულობის წლებში და შერღული ფორმირებებში იყო სხვათაშორის იმ კლუბასიანთანაც რაც მოხდა ის სალარიძე რომელმაც დაჭრა 3-4 კაცი მათ შორის პოლიციის უფროსი მოადგილე დაცვის უფროსი იმ ობიექტის ეს რის მაჩვენებელია იცით მაჩვენებელია იმის რომ სახელმწიფო მოიშალა ჩვენ დაუბრუნდეთ ჩვეულებრივ კრიმინალურ წარსულს და კრიმინალური ქრონიკის სახელმწიფო ვარ დღეისათვის და ის ოჯახი მამამისი ძველი ნაყაჩაღარია იმ ზარალასთან ერთად ის ზარალა ეხლა ის სიკლენტის უფროს თუ რაღაცა მილიონელი ეს მხედრიონელი იყო აი ჩვენი სროლების ძმების ამოხოცვა ის რა უჯახი ყველაფერი აი ამ წრესთან არის დაკავშირებული და ხო ისინი გაქვთ რესპექტაბელური პიროვნებები მაგრამ მაინც ეს კრიმინალური წარსული თავს აღწენებს და აი მათმა შთაომავალმა იმ კლუბ ბასიანთან აი ამისთანა სისხლისღვრა დაატრიალა და არ დააპატიმრეს ხო გახსოვთ პირველმა ინსტანციამ გაუშვა იმდენად მაღალი დონის ფარველები ყავდა და ბუნებრივია რა ხან ფარველები ყავს რიგით ადამიანებმა უნდა პასუხეგოს ციხეში შეჭდეს და ის უნდა გაუშვა ნუ მე სააპელაციო შეეშინოთ ეხლა ხმაურის კიდე აპატიმრა მაგრამ ეს საქმე მაინც ჩაიფარცხება მე თავისთავად ხარ მაგრამ აქ მეორე მხარეა რა უნდა ამ ბასიანს ქალაქის ცენტრში ამ ნარკოკლუბს რა უნდა სადაც შედიან ახალგაზრდები ნარკოტიკს თავისუფლად ყიდულობენ ამაზე არავინ პატრონი არ უნდა იყოს არავინ ხმა უნდა მოიღოს ეს ხო კარგავთ ჩვენ ახალგაზრდობას პარავენ როდემდე შეიძლება გაგძელდეს რომ ნარკომანობა ლეგენდარულ მოვლენად წარმოისახოს და გმირობა წარმოისახოს კი რა თქმა უნდა ნარკოტიკის მოხმარებელი არ უნდა იჯდეს ციხეში ეს არის მარაზმი იმიტომ რომ იქიდე უფრო ძიმეწამლების მოხმარება საუბრობს და კიდე რაღაცა კრიმინალურ რაღაც რაღაცებს მაგრამ მისი გმირად გამოცხადება ტაშის დაკვრა წახალისება რასაც მივხედავ რასაც ჩვენ ვხედავთ ეს უკვე რაღაცა მერთმა დაგუფაროს და ერის დასასრულს აპოკალიფსის მაგონებს მე ყველაფერი რაც ხდება გამოდიან და უკვე პროპაგანდას ეწევიან ტელევიზიით ეს ნარკომანები რომ აი ხო აქვს საშუალება რომ რელაქსაცია გაიკეთონ ღვინით თქვათ სპირტიანი სასმელებით ჩვენ აი ამით ვიკეთებთ რელაქსაციას რა შეიძლება იმ ღვინით რომ გაიკეთებ რელაქსაციას მეორე დღეს აა მაქსიმუმ თავი აქტივდება და მოხარ სამუშაოს აგრძელებ და ნარკოტიკით რომ რელაქსაციას გაიკეთებ როგორ უნდა წაიყვანო თვითმფრინავი მატარებელი მანქანა როგორ უნდა იყო პოლიციელი ქირურგი მიკროქირურგი მოსამართლე პედაგოგი არავინ არ არის ჩვენ პასუხებელი უსმენენ და უკრავენ დაშს ესაც სამართლუნო ჩვენთვის რომ ნარკომოხმარებლები 1000 კაციან მიტინგებს აგორებენ რუსთავის პროსპექტზე და ჩვენ საკუთარ უფლებების დასაცავად როცა ფასებს გვიზდიან როცა ვალუტას აუფასურებენ როცა ბანკები გზვარცვავენ როცა ტერიტორიებს გვართმევენ როცა ხოცავენ 100 კაციან მიტინგი ვერ ჩაგუტარებენ იმდენი სოლიდარობაც არ არის საზოგადოებაში და მე მთხოვს მე ეს ტელევიზორთან მჯდომი ხალხი რომ ეს რევოლუცია მოვაწყო და მაგათ უყურონ ტელევიზიიდან ასე არ გამოდის სამშობლოსაც ან ყველა ვებზოლებს ან საითაოდ ყველა ვართ განწევი კალოტონი მაკასი ხალოძის კითხვა გავაჟროთ რამდენჯერმე დავსვა უკვე შეკითხვა მას აინტერესებს ემიგრანტებს ექნება თუ არა საშუალება არჩევნებზე ხმის მიცემის და ალბათ ბევრი ემიგრანტი ვიყურებს ფეისბუქის საშუალებით და საკმაოდ სასარგებლო ინფორმაციას მივიცემთ მე როგორც ვიცი საპრეზიდენტოზე აქვთ ხომათ უფლება ემიგრანტებს რა თქმა უნდა ადგილობრივ არჩევნებში არ აძლევენ მონ უფლებას საპრეზიდენტო არჩევნებში უფლება აქვთ მაგრამ აქ ხდება სხვა ამბავი მთელი რესურსი რაც უნდა იხარჯებოდეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან საკონსულო და საელჩოების ფინანსური რესურსებიდან
იმიგრანტების მოძიებისათვის, მათი საკონსულო ორგანოებში აღრიცხვაზე აყვანისათვის, მე არჩევნებში მონაწილეობისათვის, ხო აღრიცხვაზე უნდა იყო აყვანილი არჩევნებში მიიღო მონაწილეობა, მთელი ეს რესურსი იხარჯება არა ამისთვის, არამედ ხელისუფლების მომხრე ტიპაჟების შესაყვანად აი ამ საარჩევნო სიებში. და იმისათვის, რომ ვინც არ არის მათი მომხრე და ოპოზიციის მომხრე, ეს იმიგრანტები არ გააკარონ არჩევნებს. ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა. ამიტომ ეცადეთ, მეგობრებო, იმიგრაციის გასაგონათლებობ, სხვათაშორის ახლა ალბათ ნიუ-იორკში იმიგრანტებთან შეხვედრას აუცილებლად მოაწყობ, ტრადიციულად შევეცდები ახლა ჩართვაც გავაკეთო, იმედები ჯერ მასწავლიან როგორ უნდა გადადეს ჩართვა. და ამიტომ შეეცადეთ, რომ ეხლავე გარკვეოთ თქვენი აღრიცხვენობის საკითხის საკონსულოში. ამის გარეშე ბიუროტის არ მოქცევა. და თუ ამას არ გავაკეთებთ, ნიშნავს, რომ ხელისუფლებას უთმობთ მინდორველებს და არიალს. და რა გამოიწვია ამ დათმობა, არაერთხელ ჩვენ ნახეთ. რაც მალე წავა ეს ხელისუფლება, უფრო მალე დაბრუნდები თქვენ საქართველოში, თქვენ ოჯახებში. ამაყა და ღირსეულით. მოდით შემდეგი კი შეკითხვა, ნუ თვალ პოლიტიკური არ არის, თუმცა ალბათ საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება ჩვენი მაყურებლებისთვის. სუხიშვილების ახალ პროექტზე რას ფიქრობთ? მოგწონთ მათი ასეთი ნაცეკვი? ეს ალბათ ნანახიყო თქვენც ის ვიდეო სუხიშვილების, რაც ქართული ტრადიციული ცეკვის, რაც ახლებული სტილი რო დანერგეს, გაქვთ ალბათ ნანახი ეს ვიდეო. ასთა სხვადასხვა გამოიწვია Facebook-ში. სხვათაშორის სუხიშვილები აი ძალიან ღირსეული ხელოვანი არიან ტრადიციულად წინაპრებიდან დაწყებული. გახსოვთ თქვენ ალბათ როცა დაარბი ეს მიტინგი პარლამენტის წინ და ორგომი იპოვეს მე მეტროს თავზე და შეატარეს აღლუმი. არ იცეკვეს სუხიშვილებმა იმ ნასისხლად დარბულ ადგილს. ღირსეული ხალხია. ეხლა ქართული ცეკვა მათ შემოინახეს და მათ მოიტანეს დღემდე და მათ გადაარჩინეს ძალიან ბევრი ქორეოგრაფიული პასაჟი და ნიუანსი. ამიტომ მე ხლა როგორც არასპეციალისტ მიჭირს რამის თქმა, შეიძლება გამოვიდეს პროგრესის ძრამდე გალაშქრებაც. შეიძლება თქვათ გამოვიდეს აყოლად იმ საერთო აზრისა, რომელიც შეიქმნა. ხლა ხო ჩვენთან როგორ არის, თქვათ აი ვიღაცამ თქვა, რომ აი შალვა შეკრულეს აკაშვილს და მე ამას ბევრი იმეორებს. ამ შემთხვევაში ეგრეა, ვიღაცამ თქვა, რომ აი ძალიან ცუდად იცეკვა ილიკომ და მე მოდასაყვნენ და სხვათაშორის ამაში თბილისი და პარიზი ძალიან გავს ერთმანეთს. საკმარისია პარიზში აი თქვათ რაღაცა შემოვიდეს მოდაში და ნუ მთელი პარიზი იმ სტილზე ლაბარგოს და იმ სტილზე გადასული. მახსოვს 90-იან წლებში ვიზიტი ქონდა ეგ საფრანგეთის სოცპარტიის და პარლამენტის მიწვევით და იქ რო ჩავედით ადგილობრივმა მასპინძლებმა დაგპადიჟეს ერთ რესტორანში, რომელიც არაფრით არ წარმოადგენდა რაღაც გამორჩეულ ღირებულებას მეტომეტეს პარიზის ფონზე. რაღაცა უადგილო ადგილას, რაღაცა არც თუმთლად ეხლა სანიტარული პირობები დაცული ქართველებს ეხლა ამის სურპრიზა რესტორნის შეფასება მეც არ გვეშლება და მოტივი რა იყო, იცით? ამ დაპატიჟების. თურმე ორი დღის წინ ამ რესტორანში ისადილა მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა საფრანგეთისა ჟოსპენმა. და მთელი საფრანგეთი ავარდა ამ ფაქტზე და რიგი იდგა. ჩაწერილში ვერ შეხვდოდი. ან თბილისიც ეგრეა, რაღაცას იტყვიან და მე ყველა იმას აყვება. აი ეს ეს ხროვის თვისება უნდა მოიცეს. ნუ აყვებით ამ ვერა ვაკეს კიდე. ეს ვერა ვაკე არის საქართველოს დაღუპვა. ყველას არ ეხება რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს ფსიქოლოგია, სეპარატისტული ფსიქოლოგია, რომ მთელ საქართველოს უპირისპირდებიან, მთელ საქართველოს სოფლებს უძახიან, მთელ საქართველოს უბედურებით სარგებლობენ. ყველა ომი, ყველა გადატრიალება, ყველა დატაცება, ყველა ლიბერალური პოლიტიკა, ყველა საბანკო დაცემული პოლიტიკა, აი ვაკეში მცხოვრებლების დასახურება, რომელსაც ცხვირი აქვს აბუზებული და აბუზებული და მთელ საქართველოს უყურებენ ზევიდან. ამიტომ არ ვიცი ხოლმე, მე ვერ ვიტყვი. ვერ ვიტყვი იმას, რომ სუხიშვილებმა რამე შეიძლება გააკეთონ ქართული ცეკვის და ქართული ქორეოგრაფიის საწინააღმდეგოდ. ეს მიმოჩენ კრეხელურ აზრად. ნუ შეიძლება რაღაცა ილიკონ პრობაცია გააკეთა, რაღაც საინტერესებს ხალხის აზრი. ახლა ისე პოლიტიკას დაუბრუნდეთ. ცეკვიდან პოლიტიკაში გაე. სრული განუკითხაობა ბატონო შალას აუტოფოებში, რაც რა თქმა უნდა რაც თუნეზე ასე არის მართლა. ახლობელმა ჩამოიყვანა ბავშვი საავტოფოში და ერთი კვირის თავზე უშვებენ სახლში. ბავშვი სიცხიანია, სამ დღეში მოიყვანეო რაკნას გლეხიშვილმა, გზის პულს არ აქვს. ნუ კითხვა ეხება იმას, თუ როგორი მოუწესრიგებლობა არის ზოგადად საავტოფოებში, თუ რა ზვირიჟდება მკურნალობა, მათ შორის მედიკამენტოზური, ასე სხვადასხვა ტიპის და აი ამ კუთხით თუ
თქვენ როგორც პრეზიდენტი რას გააკეთებთ და რა შეიძლება ჯანდაცვის სფეროში? ამ კუთხით როგორც პრეზიდენტი გავაკეთებ იმას, რომ მივალ მაგ ოჯახში მოვკიდე ბავშვებს და მეთონ მივიყვა საავადმყოფოში. ამ ეტაპზე სანამ საკანონმდებლო ბაზა შექმნით, სანამ ამ ოლიგარქებს და ბანკირებს გავყრით ხელისუფლებამ და ჩემი არჩევა ნიშნავს, რომ მათი გაყრის ზარმა ჩამოვკრა უკვე. Ну, რაც შეეხება საავადმყოფოებს, ჩვენ აღარ გვაქვს საავადმყოფოები, მეგობრებო. ჩვენ გვაქვს სავაჭრო ცენტრები. იქ სიცოცხლით ვაჭრობენ. გეუბნებიან, რაი, ფულს დაძდებ, გადაგიღებ მაგნიტო რეზონანსულ ტომოგრამას. არ დაძდებ ის სიმსივნე, რომელიც პირველ სტადიაში გადავა მეოთხე სტადიაში და მოკლავს. დაძდებ ფულს, გადაგიღებ კარდიოგრამას დატვირთვით. არ იქნება ფული. მაშინ ვერ გაიგებ, რომ შენ მიკროინფარქტია გაატანილი და პარკინსონის ფიბრილაცია ჩვენ რღამას მოკლავს. ეს ექიმის ბრალი კი არ არის. ეს არის სახელმწიფო პოლიტიკის ბრალი, რომელმაც სიცოცხლე აქცია ვაჭრობად და რომელმაც მედიცინისათვის განკუთვნილი მილიონები და ასიგნებები გადარიცხა და გადაკაჩა პრემიებში, ხელფასებში, ავსტრალიაში შეგერილი ძურფასი ტყავის ავეჯში, ჯიპებში, სასახლეებში, კორუფციაში. მედიცინას არაფერი აღარ დარჩა, დაფშვა ძალიან ღირსეული ინტელექტუალური ექიმები და მედპერსონალი, რომელსაც არაფერი შეუძლია, იმიტომ რომ თვითონაც მონის მდგომარეობაში არიან და თვითონაც გული უსკდებათ იმ თავისი ასე ვთქვათ უძალობით, რომ აი არ შეუძლიათ დაუდგნენ გვერდზე და თავისი პროფესიული მოვალეობა ჰიპოკრატეს ფიცი შეასრულონ ისე როგორც ამას მოითხოვს კონკრეტული. ამიტომ ჩვენ და ექიმებმა ერთად უნდა გადავარჩინოთ ეს პერიოდი. დაუბრუნოთ ესე უშეკითხებს. ნოე ზამიაშვილი გეკითხება, როგორ ფიქრობთ, საიდან მოდის ეს ყველაფერი ყოველთვიურად ათეულობით ბავშვი რომ იჭრება, არის თუ არა სწორედ იმ მატერიალური გაჭირების ფონზე, რაც მთელ ქვეყანას აწუხებს? რა განაპირობებს ამ ხელა აგრესიას ამ ახალგაზრდებში არ სათხედავთ გამოსავალს? პატარა ხარვეზი იყო აქ ტექნიკური, ბოლოს იყო დაჩერებული შეკითხვა. შოულებრივი ხარვეზები, სხვადასხვა კონგრესმენები, სენატორები როაკეთებენ ჩართვის, მათ შორის ბატონი ტრამპი, ხლა თავს გადაადარებ. იქაც ხდება ეს გათიშვები და პრობლემები. მაინც ახალი ტექნოლოგია, Facebook ჩართვის ინსტიტუტი და ამიტომ სანამ დადგება ფეხზე, ალბათ გარდაუვალი იქნება ასეთი მოვლენები. ბოლოს შეკითხვაზე ვიყავით. ნუ ეს შეკითხვაზე ვიყავით. ახალგაზრდულ კრიმინალ რა თქმა უნდა, კრიმინალს საერთოდ აქვს სოციალური საფუძველი. სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური მიზეზები. ეს სოფლიო კრიმინოლოგიურ მეცნიერებაში დადგენილი გარემოება და ჩვენთან აი ეს სიკვდილის ქრონიკა, რასაც ვისმენთ ყოველ დღე და დღეში რამდენჯერმე სხვადასხვა ეპიზოდების სახით, პირდაპირ უკავშირდება გაღატაკებას, ბიზნესის, ნორმალური ბიზნესის არარსებობას, ქონების უსამართლო გადანაწილებას, დიდართა უსინდისობას, ღარიბთა დაუცველობას და ამისგან გამოწვეულ ნერვებს, ნევროს, დეპრესიას და მე როგორ დანაზე გადასვლას და ძალიან ძიმე შემთხვევას, ბიზნესის გადანაწილებას, გავლენის სფეროების გადანაწილებას, იმას რომ პედაგოგს აღარ ცალია ბავშვისთვის ის დარბის საარჩევნო საკითხების გადასაწყვეტად და ბავშვები აგეთებენ იმას, რაც ჩვენ ნახეთ სამწუხაროდ ბაზარში გენერალი და პროკურორი ერთმანეთს საქმეებს ურჩევს, მე ერთ-ერთი მკვდარი იქნა აღმოჩენილი კაბინეტში. ეს ეს ყველაფერი იმ თავდაყირა მდგომარეობის ბრალი რა შეგვიქმნა აი ამ რეჟიმმა. რა თქმა უნდა წინა რეჟიმებმა ჩაყარეს ამის საფუძველი, მაგრამ ამან დააგურგვინა. ამიტომ რეჟიმის შეცვლა კრიმინალური მდგომარეობის გაჯანსაღების პირველი სიგნალი იქნება. აქ ჩვენთან რატო არ ჩანს ეს კითხვა? აა ჩანს ეს კითხვა. მოდით ახლა შემდეგი შეკითხვა პრინციპში ეხება პრეზიდენტის უფლებებს. ის ძალიან შეზღუდული არის და აინტერესებს ჩვენს მაყურებლებს, აი რამდენად შეძლებთ ამ პირობებში თქვენ რაღაც ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებას, როგორც ასე პრეზიდენტი უფლებაც ართმეული. მე არაერთხელ მითქოს, რომ პიროვნება თვითონ ქმნის ისტორიას, ამინს, პოლიტიკას და მდგომარეობას. პიროვნება, რომელიც ხალხის მიერ არის არჩეული ქვეყნის უმაღლეს პოსტზე. მის სიტყვას, მის ქმედებას, მის ვეტოს, მის გალაშქრებას რეჟიმის წინააღმდეგ ექნება გამანადგურებელი და დამანგრეველი შედეგები და მსოფლიო და ქვეყანა სულ სხვა აღქმით მიუდგება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს. ახლა ოპოზიცია ვართ, უნებრივია ყველა მიცის საქართველოსის და დედამიწაზე ოპოზიცია უნდა იქნას, აგრიტიკოს, იჭუბოს, არავის არ უკუს, მაგრამ როცა პრეზიდენტი იქნება
ოპოზიცია. ეჭვარგებარებათ, რომ ხლა იქ მე ოპოზიციონერი მომიწევს. იმიტომ რომ ხელისუფლებაში მართულ პარტიად რჩება ივანიშვილის კრიმინალური დაჯგუფება. აი პრეზიდენტთან მათ ძალიან გაუძნელდებათ ბრძოლა. მე უკვე პრეზიდენტის პოსტიდან დავიწყებ მათ დემონტაჟს. ამას გავაკეთებ ძალიან აქტიურად საშინაო და საერთაშორისო არენას და ძალიან მაქსიმალურად მოკლე ვადებში. ჯერ ერთი ვეღარ ღირსებიან ვერც ერთი დოკუმენტის ხელმოწერას, სადაც ადამიანების მდგომარეობა იქნება გაუარესებული. ეს იქნება პიროვნული უფლებები, იქნება ბიზნესი, იქნება სოციალური სფერო, იქნება საგადასახადო რეჟიმი. ვეღარ ღირსებიან. საჭირო თუ გახდება დავიძახებთ ხალხს და 100,000 კაცი მივადგებით პარლამენტს. ანუ პრეზიდენტის სასახლე უნდა დაიქცეს ციხესიმაგრედ. ქვეყნის დასაცავ გალავანად. შტაბად ქვეყნის გადარჩენის. ეს არის დღეს პრეზიდენტი. ანუ თქვენ ირჩევთ არა რეალურად პრეზიდენტს, არამედ უმაღლეს ოპოზიციონერს. ვისიც გჯერათ, რომ იბრძოლებს, სიცოცხლეს გაწირავს, ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ რეჟიმი მოაცილოს და დამარცხოს. მაგრამ იბრძოლებს უკვე რეალური ბერკეტებით, რომელსაც თქვენ მისცემთ თქვენი სულიდან ამოღებული ხმის სახით, რაც ბიულეტენზე უნდა მოინიშნოს. ანუ თქვენ ირჩევთ ფაქტურას მთავარ ოპოზიციურ ლიდერს ქვეყნისას. თუ მენდობით, რომ მე ჩემს ოპოზიციურ უნარს არ დავკარგავ, რომ არ შევეკრები ივანიშვილის ბანკირებს, ოლიგარქიას, არ გავჩუნდები, თუ გჯერათ, რომ ბოლომდე ვიბრძოლეთ, მომეცით ხმა. თუ არ გჯერათ და ფიქრობთ, რომ მე დავწვევი, უკან დავიხევ, შემაშინებენ, მომისყიდიან, გამაჩერებენ, კი ბატონო, მაშინ ვიზაც გჯერათ, რომ გესეული ფიგურა იქნება პრეზიდენტის პოსტზე, როგორც თავად ოპოზიცია, მას მეცით ხმა. თუმცა მე ეჭობა დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში, ვინმე ვაჯობოს იმ საქმეში, რასაც ქვია ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლა და მათი პოლიტიკის უმკაცრესი კონტროლი. გელა გაბელიას შეკითხვაზე შეგვიძლია გადავიდეთ, რატომ ვერ ერთიანდებით ერთი ძალის პრინციპით ივანიშვილის წინააღმდეგ? გამორიცხავთ თუნდაც ნაციონალებთან დროებით ალიანს ოლიგარქის გაგდებამდე. სამე მინდა პირდაპირ მოგახსენოთ, რომ ჩვენ ნაციონალები ნაკლებად გვაღიზიანებს უკვე ახლა. თუმცა არ ნიშნავს, რომ წარსული ამბები დავივიწყეთ, მაგრამ ამ ეტაპზე მათი რესურსის გამოყენება შეიძლება. თუმცა ამაზე ახლა საუბარი არ გქონდა და არანაირი კონტაქტი არ ყოფილა. მე პირადად არა ვთქვათ როგორც ჩავლანათელებს, არამედ როგორც პოლიტიკოს, ბევრად მაღაზიანებს ევროპული საქართველოს პოზიცია, ბოკერიას პარტიის პოზიცია, რომელიც არის ნუ დაახლოებით ექრისტიან დემოკრატები როყავდა მიშას, აი იმ ვარიანტშია. და პატრიოტთა ალიანსი, ეს არის ოცნების ოცნება. აი ეს ორი პარტია ტყვას ხრენ ოპოზიციაში. დანარჩენ პარტიებთან ყველასთან შეიძლება საუბარი რეჟიმის დამთავრებაზე. რაზეა საუბარი? ლიდერთა საბჭო, რომელიც შეიქმნა და რომელიც ჩვენი ინიციატივა იყო და კოლეგებმა მხარი დაუჭირეს და ამისათვის ძალიან დიდი მადლობელი ვარ მათი, გამოიჩინეს მამულიშვილობა, მაღალი პოლიტიკური დახვეწილობა და სინატიფე. აი ეს ერთ-ერთი წინადგმული ნაბიჯია. იგივე ახლა სტრასბურგში რო შეგვაქ სარჩელი არჩევნების გაღალბებაზე, რაც აი პირდაპირ ძირის გამოთხრა რეჟიმისათვის, ხო? იქ ყველა პარტია წესხლს, მათ შორის ნაციონალების, მეტად კიდრად. ეხლა ხო არ ვეტყვი, რომ აი ზი არ მომწოხარ მე და ამდენ ხარ ბრძოლა მქონდა ჩვენ და არ მოაწევო ამ სარჩელზე ხელი. ხო ეს არ იქნება არც პოლიტიკური და არც ძნეობრივი, ამიტომ ის ინიციატივა ხელს. ანუ რაღაცა ყორტები, კვირტები გამოიკვეთა აი ამ საერთო ზეპარტიულ საქმეში თანამშრომლობის ძალიან ბევრთან. მეტი მაგნას ეს ასეთი პროგრესით წავიდეს. ბატონი შოთა გიორგაძე გვეკითხება, რა აზრის ხართ ომის ვეტერანებზე? საერთოდ აღარ აქცევენ ყურადღებას, თვითონ არ ვარსებობთ. ხო, მათი მიზანია, რომ რაც შეიძლება ჯვარი გაწეროთ თქვენ, ნაკლები ომის ვეტერანი ხავდეთ და ნაკლები თანხები დაჭირდეს, მათ კომპენსაციებს, პენსიებს, დახმარებებს, რომელიც ისედაც არის სასაცილო და სამართლიანი. ეხლა ომის ვეტერანს რო კომისიაზე ატარებ ყოველ წელს, ხო არ გამოუვიდა მოჭრილი ფეხი? იქ შეიძლება დავამთავროთ ვეტერანთა მიმართ პოლიტიკაზე საუბარი. ხელისუფლება ჩადის დანაშაულს, არ მარტო ქართული ხალხის მიმართ, არამედ ვეტერანების მიმართ, რომლებმაც იბრძოლეს სამშობლოსათვის და ეს დანაშაული არის მომავალი თაობის წინაშე ჩადენილი. ვინც საკუთარ ვეტერანს არ ცემს პატივს, ის ვერ აღზდის სამშობლოს დამცველ თაობას, იმიტომ რომ ეს თაობა იტყვის, რომ ეს კაცი ამ დღეშია, ხელი დაკარგა აფხაზეთის ომში და ყოველ წელს მიყავთ გააკომისიონ ხო რა მოუვიდა ახალი კიდური. ხო? ვინ წავა საბრძოლო და ვინ დაკარგავს ხელს და ვინ დაკარგავს თავს. აი ესე, ამიტომ ეს დანაშაული უნდა გამოსულოს. ჩვენ ვარჩივართ კონსენსუსში.
კეთი ქალბატონ კეთი შალვაშვილი ასეთ კითხვას სვავს. ბატონო შალვა, ვისაც ბანკებმა ბინები წაუართვეს, მათი დახმარება თუ იქნება შესაძლებელი? მიღებული უნდა იქნას კანონი, რომლის თანახმადაც ერთადერთი ბინა არ უნდა დაექვემდებაროს ჩამორთმევას. რავალიც გინდა ქონდეს. ქუჩაში გასული კაცი, ეს არ უკვე სახელმწიფოს პრობლემა, ეს არის ბიუჯეტის ზარალი. ის უფრო მეტი ზარალია, ვიდრე ვიღაცა კონკრეტული ბანდიტი ბანკის ზარალი და მისთვის რაღაცა სესხის არ დაბრუნება. ამიტომ ერთადერთი ბინის ჩამორთმევა უნდა იგრძელოს კანონით, როგორც ეს ევროპის ქვეყნებში და ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში. და მე რაც თავარია, პროცენტმა უნდა დაიწიოს საშუალო ევროპულ 5%-ამდე. ევროპაში უფრო ნაკლებიც არის დაბალი, სამია ძალიან ბევრი. 5%-ამდე ამ შემთხვევაში უმრავლესობა გადაიხდის ამ გადასახადს და არ დაჭირდება ხვეწნა ღიჯინი, რომ არ გამასახლო, არ დამიყადაღო, არ მოვიდე. ახლა გამოაცხადა ამას წინათ, მე რა ქვია, პრემიერ-მინისტრმა ამ კეთილების მქადაგებელმა, რომ უნდა დაბრუნდეს საპოლიციო გამოსახლების ინსტიტუტი. აპირებენ ახლა ამ კანონის შეტანას პარლამენტში, ერთ პერიოდეს შეიცვალა, რაღაცა გვერდზე გადგნენ, ახლა უკვე დასაკარგი არაფერი აქვს. ამ საპარლამენტო ადგილობრივ არჩევნებით თავიანთი აზრით გაიმყარეს 4 წელი მდგომარეობა და ამიტომ მაქსიმალურად ამოსახაჩავად ხალხისგან უკანასკნელი გაბიგების, უკანასკნელი თეთრების, უკვე საპოლიციო გამოსახლებას უბრუნდებიან. ანუ აქ საჭიროა რევოლუცია, მშვიდობიანი რევოლუცია ბანკების წინააღმდეგ. იმისაც, რომ დამთავრდეს სამანგო დიქტატურა ჩვენს ქვეყანაში და მათ ვერ გაბედონ ხალხის ჩაგვრა და ბანკები უნდა გადაიქცნენ ხალხის მსახურებად, ეკონომიკის განვითარების სტიმულატორებად, ბიზნესის ხელშემწყობ ინსტიტუტებად და არც ეს შემთხვევაში ყველაფრის მომხრობ გამომასახლებელ და თავის მომკვლელ დაწესებულებად. ძალიან საინტერესოა, რა გეგმები გაქვთ სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით. ამ თუთას დაწერა გელა გაბელია მის კომენტარი. სოფლის მეურნეობის განვითარებას უნდა შიდა ბაზრის დაცვა. ეხლა გაიხსნა საზღვრები და ყველა დავდივართ, მივდივართ. თქვენ ნახავთ გერმანიაში ფრანგულ ყველს, ამ ფრანგულ ძეხს, ამ სოსის, გამურიცხული. იქ იღდება ადგილობრივი პროდუქცია, რძის ნაწარმი. ვერ ნახავთ თქვენ ესპანეთიდან შემოდანის. მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირი პრაქტიკულად ერთი სახელმწიფოა, კონფედერაციული სახელმწიფოა და აქვთ ერთი ბაზარი, საერთო საზღვარი, საერთო საუდო სივრცე. უნდა დავიცვათ ჩვენი სოფელი, უცხოური, მოწამლული, გენეტიკურად გადაგვარებული პროდუქციისგან, რომელიც შემოდის მასობრივად უწევს კონკურენციას ჩვენს გლეხს და ხელს აქნევინებს მას სოფლის მეურნეობაზე, ატოვებინებს სოფლებს, სახკარს, ჩამოყავს თბილისში და აგერ ატაქსებს აი აქ. აი ეს ამბავი და მეორე რაც თავარია, არ არსებობს სოფლის მეურნეობა დოტაციის გარეშე. სოფლის მეურნეობა ყოველთვის არის რისკიანი და ზარალიანი. თუ მას არ დაეხმარა ბიუჯეტი, თუ ის არ იქნა დაზღვეული, თუ ის არ იქნა უზრუნველყოფილი, არა საარჩევნო წელს მარტო აძლევენ ხოლმე 20 ლიტრას აწოს და რაღაცას, არამედ სტაბილურად, კანონით, სახელმწიფო პოლიტიკის მეშვეობით, რა თქმა უნდა, ჩვენ სოფლის მეურნეობას არანაირი განვითარება არ უწევია და ამისათვის ჩვენ უნდა, აი როგორც უნდა დავიცვათ სამშობლოს, უნდა დავიცვათ ჩვენი სოფელი გლეხი. ამ შემთხვევაში დავდგები ჩვენ ფეხზე მხოლოდ და მხოლოდ. ეხა ჩვენს ყოფილ პრეზიდენტსაც შევეხოთ, ბატონო შალვა სააკაშვილის დაბრუნებას ხომ არ ვარაუდობ და ძალიან საინტერესოა კიდე სასამართლომ გაგზავნა ზოგადად ეს სააკაშვილის დეპორტაცია, არ დეპორტაციის საკითხი, რამდენი ხანი უნდა იყოს კიდე აქტუალური? ხლა რო არ დაგიმელოთ ადამიანურად, მე არ სიამოვნებს რაც ხდება, მაინც არ სიამოვნებს, იმედი ხლა ალიანსს არ დავამბრალებს კიდევ ვიღაც ვიღაცები. საწყენია რომ საქართველოს ექსპრეზიდენტს ასეთ ამბავი დაემართა, რა თქმა უნდა ეს გამოიწვია მისმა ბევრმა შეცდომამ, პირველ რიგში იმ რომ მას არ უნდა ეთქვა ორი საქართველოს მოქალაქეობას, არ იყო ეს სწორი. არც ერთ ექსპრეზიდენტს უარი თავის ქვეყნის მოქალაქეობაზე არ უთქვა, მიუხედავად იმისა რომ ზოგი დაიჭირეს, რავი ზოგი დაყუნდეს, ზოგი საქმე გამოძიებაშია დღემდე. აი თქვა ჯაქშირაკის საქმეს ეხლაც იძიებენ იქ რაღაცა პარიზის მერად მუშაობის დროს ედავებიან ვიღაცების გაფორმება სამსახურში და არის მთელი წივრგივილი და დაკითხვები და ჩხრეკები და ყველაფერი და იმ წინა პრეზიდენტის საქმეც გამოძიებაშია და ერთ სიტყვით მას არ უნდა დაეთმო საქართველოს მოქალაქეობა. აი თავარი სტრატეგიული შეცდომა იქ დაუშვა. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ის ბრალდებები, რაც წაყენებულია ამ სასამართლოებში, ახლა სასაცილო ახლა ნაჩოს პალტო იყიდა და პიჯაკი იყიდა და ნუ წარმომადგენლობითი ფიგურა პრეზიდენტი სახელმწიფო ზრუნავს იმაზე, რომ რა აცვია და რა როგორ გამოიყურება ეს სახელმწიფო ინტერესებში, ექსისულებია. და ამით ფაქტურად ის რაც იყო სერიოზული დანაშაულობები ჩადენილი იმ რეჟიმის მიერ ჩამოწერეს და დამაჯერებლობა დაუკარგეს.
ვინც აიგითხავს უცხოეთში ახლა სულელ უბრალდებას, ნუ რა შეიძლება დარჩება, ამას მეგონი კომენტარები არ შეირდება. და მესამე და მთავარი, არც პოროშენკოს და არც ივანეშვილს, რომლებიც არიან ფულის მონები, ოლიგარქები, ფულის მუტაკები, კრიმინალები პრაქტიკულად, არ აქვთ უფლება სისხლის სამართლებრივი დენა მოუწყონ სალაშვილს. შეიძლება ამის უფლება მე მქონდეს და სხვას ქონდეს და თქვენ ქონდეთ, მაგრამ მათ არც ერთ შემთხვევაში, არც ერთი კაცის მიმართ მას არ აქვთ უფლება მოაწყონ სისხლის სამართლებრივი დენა, იმიტომ რომ ყაჩაღებია, ძალიან მსხვილი პლანეტარული მასშტაბის ყაჩაღებია. აი ასეთია ჩემი შტაბეჭილება. არ ვიცი ახლა დააბრუნებენ, არ დააბრუნებენ, ძალიან ისეთ დელიკატურ სიტუაციაშია და არც საქართველო არ ჩანს თვლად მიმზიდველად ასეთ ფონზე. და დღეისთვის ალბათ ბოლო შეკითხვა, ვინაიდან უკვე თითქმის 1 საათია ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ. არა, თუ შეკითხობ და გავცნობ პასუხს, პრობლემა არ არის ახლა ახაც. არა, მაქსიმალურად აბსოლუტური ტელევიზია ხორე რო გაგვემოგვირთონ გადაცემა, ხაცა გავამოიქცე სიბერიაზე არის ამ მომენტის. არა, პრინციპი შეკითხვა მაქსიმალურად ამოვწურეთ, თუ კიდე დასვამენ ჩვენი მაყურებლების შეკითხვებს, დიდი სიამოვნებით გავაჟღერებ. ერთი კითხვა რომელიც არ გვითქვია ხმამაღლა, ეს იყო პირველ რიგში რას წამოწევდი წინა პლანზე, ანუ ალბათ გულისხმობენ პირველ ნაბიჯში რა იქნება როგორც პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, მთავარი პრიორიტეტები, რასაკითხზე შეიძლება იყოს. არც ერთი კანონი, რომელიც აუარესებს ხალხის მდგომარეობას, პიროვნულ თავისუფლებას, ეკონომიკურ სიტუაციას, სოციალური დაცვის გარანტიებს, გადასახადებს, ტარიფებს, არ იქნება ხელმოწერილი, დაედება ვეტო და დაუბრუნდება კრიმინალ დამნაშავე უმრავლესობას. თუ ისინი კიდევ მიიღებენ ამ კანონს, ხო? მარგველაშვილი ხეს კი არ მოაწერ. დაგიძახებ თქვენ და 100,000 კაცი მეოდგებით პარლამენტს. და მე დაგხვდნენ იქ თალაკვაძეები, მდინარაძეები, კალაძეები, ისინი ხუჯუჯაბიჯურა, კობახიძეები და ის რა ქვია კიდე, ივანიშვილები და სხვაები. და ნახოთ ერთი როგორ მიიღებენ იმ კანონებს რა გზითაც სილომე რო საქართველოს დაცალონ ჩვენგან და აქ სხვა იეფი მუშახელი შემოიყვანონ. აი ამას გავაკეთე პირველ რიგში. და მეორე რიგში, მესამე რიგში და მეოთხე რიგში ეს იქნება ოლიგარქიული საბანკო დიქტატურის დამთავრება ჩვენს ქვეყანაში. პოლიტიკოსების დაბრუნება პოლიტიკაში, ბიზნესმენების დაბრუნება ბიზნესში, პედაგოგების დაბრუნება ბავშვებთან, სტუდენტების დაბრუნება უნივერსიტეტში, ექიმების დაბრუნება პაციენტებთან, პენსიის დაბრუნება პენსიონერებთან, სამუშაო ადგილების დაბრუნება უმუშევრებთან, ემიგრანტების დაბრუნება თავის სამშობლოში და ფულზე. აი ეს პირველი ძლ მთავარია. ხო, ნუ პრინციპში დასრულდა ამითი შეკითხვებიც. ემიგრანტებზე დაწერეს ამ წამს ბოლოცულს. იმიტომ რომ მთელი საქართველოს ემიგრაციაში უკვე დაწერეს. ძალიან ბევრი ადამიანია ამბობს საზოგადოებრივად ემიგრანტებს ზას მიპირებთ ბატონო შალვა. ემიგრანტებს გიპირებთ აქ ისეთი პირობების შექმნას, რომ თქვენ მოგიხაროდეთ და მე ხვდებოდეთ თბილისის აეროპორტში როგორც მასპინძელი. პირველი მასპინძელი. ძალიან კარგი, აუ მადლობა სუხტი ყველა სურათღების. წარმატებები უნდა გისურვოთ, იმედია ორი კვირის შემდეგ შეხვდები ვიზიდან დაბრუნების შემდგომ და შედეგებს მოგახსენებ დეტალურად. კარგად, ძონები. თუმცა მანამდე ჩართულს გავაკეთებ ალბათ.